პატრული ინსპექტორი ფურცხვანიძე. რატომ გამაჩერეთ? სუნამო მომეწონა შენი და მაინტერესებდა სად იყიდე. რატო გაგაჩერებდი? მართლა რატომ გამაჩერე? აბა თუ გამეიცნობ. ა გაიარე წითელზე, ბ გადაკვეთე უწყვეტი ზოლი, გ არ დაუთმე ქვეითს ზებრაზე, დ გადაჭარბებული სიჩქარით მოძრაობდით. ზარი ახლობელთან შეიძლება? არ ჭრის მაგი ჩემთან. კარგით, ვაფიქსირებ. ა გავიარე წითელზე. დამ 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 გილოცავთ თქვენ გადმოგეცემათ გარანტირებული 100 ლარიანი ჯარიმის ქვითარი. კარგით რა, ისეთი არაფერი დამიშავებია. ქალბატონო, თქვენ გეტყობათ ახალი მძღოლი ხართ. დაიმახსოვრეთ. გეკრძალებათ წითელზე გავლა, გეკრძალებათ უწყვეტი ზოლის გადაკვეთა, გეკრძალებათ ციმციმას არ გამოყენება, გეკრძალებათ მაღალ ქუსლიანებით საჭესთან ჯდომა. მოგიწყდა თავი. მერე ჩემი ბრალია. რა სიძღოლები, ქალბატონო? ბოდიში ჩემი ქმარებით რომ მიკრძალავთ ყველაფერს, იმიტომ მიგაწყევლეთ მეც. ხო და მეც ამოგიძე 100 ლარიან ჯარიმას. არა, საიდან მიმტკიცებთ რომ წითელზე გავიარე? ვერ უყურებ, კამერებია ყველგან და დააფიქსირა. აგე რა, ფოტო, თუ არ გჯერა. ვაუ, რა ლამაზით გამოვიყურები. აუ, WhatsApp-ზე ჩამიგდეთ რა. სელფი ხო არ გადაგვიღო და ხო არ გავსთოროთ მერე, ა? კარგით რა, ნუ დამიწერთ 100 ლარიან ჯარიმას, სახლში ორი ბავშვი მელოდება. ორი ბავშვი თუ გელოდება, 80 ლარიან ჯარიმას დაგიწერ და 20 ლარით ჩიფსი და მიწისთხილი წოუღებ ბავშვებს. უთხარი პატრული ვიძიამ გამოგიგზავნათ. აუ, სად ვნახო აქან ახლა ჩიფსი და მიწისთხილი? ქალბატონო, წითელს რო ვერ ხედავ, ვიცი, მაგრამ ფუთფიქსას ვერ ხედავ? ფუთფიქსი რა არის? გახედე ეგერე. აუ, ეს რა მაგარია, არ ვიცოდი. არ იცოდი? იქანა ყველაფერია, ჩიფსებიცაა, მიწისთხილებიცაა, დიდებისთვის, ანუ თქვენთვის თევზეულობაცაა, ძეხვეულობაცაა და ცივ-ცივი ლუდები. ბუსკოს ლუდი გაგიგია? ძალიან საინტერესოდ ჟღერს. ხო და წამოდი და განახე მაშინ. მოდი ეგ. ვა, რა მაგარი გარემოა, ე. რა მისამართია რო ვიცოდე? ქუთაისი, რუსთაველის 26. საინტერესოა. ხო და მოდი მაშინ. როგორც გითხარი, აგერაა ჩიფსები, მიწისთხილი და ლუდების მრავალსახეობა. ჩამოუსხით ერთი კათხა ბუსკოს ლუდი. რა? ხო, კაი, ერთ კათხა ლუდზე დავხუჭავ თვალს. წავედით ყველა ფუთფიქსში. ძმა ბიჭებში ვიქეიფოთ, ლუდი შევსვათ ბაკლებით, ფუთფიქსი რო გიმასპინძლეთ, კმაყოფილი დარჩებით. შებოლილი თევზი.